سریم ძალიან საინტერესო ამბები ხდება შენს პირად ცხოვრებაში. ვიცი რომ ყავდა ადამიანი გვერდით პარტნიორი რომელთან ერთადაც გაატარეს 3 წელი. ფაქტობრივად შემიძლია ვთქვა რომ ნებისმიერი ქალისთვის საოცნებო მამაკაცი რომელმაც რაც მე ვიცი გიყიდა და გაჩუქა ბინა. ძალიან ბევრი სამკაული ძვირად ღირებული სამოსი. Ara, ara, იცი რა, მოდი, ბედაგე თანხმები, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში ბედნიერებაზე და ჩემთვის ბედნიერება. მივალ მაქამდე აუცილებლად. Არ არის მატერიალურ მხარეში მარტო და იქ ბედნიერებისთვის არის კიდე სხვა რაღაცა ფაქტორები, რაც აუცილებელია ყველა ქალისთვის, თორე შეიძლება ესე ფულით მეშაპი. კი, მე დავიწყე თავიდან, ანუ რეალურად ყველა ქალბატონი ოცნებობს სიყვარულთან ერთად და დარწმუნებულია რომ ამ ადამიანთან რომელთანაც 3 წელი იყავი გაკავშირებდა ეს გრძნობა, მაგრამ როგორც სი დასრულე სამწლიანი ურთიერთობა. რა გახდა მიზეზი? ზოგადად როცა ადამიანთან ატარებ 3 წელს და მე ზოგადად ადამიანები იწყებენ მე რაღაცა ლანცხებს, რაღაცა უარყოფით კომენტარებს აკეთებენ თავის ყოფილებზე და ასე შემდეგ და ჩემთვის ფიქრობ ეს რა ძალიან ცუდი ტონია, იქიდან გამომდინარე რომ როცა 3 წელი ხარ ადამიანთან ძალიან უკულტუროა როცა მე გამოდიხარ და ლანძღავ და რაღაცა ცუდ რაღაცებს ლაპარაკობ. რა თქმა უნდა, იყო რაღაც ყველა ადამიანს როგორც მე მაქვს თქვა რაღაცა უარყოფით თვისებები და დადებითი, ესე არის ყველა ადამიანი დაბალანსებული, იდეალური არავინ არის. და აქედან გამომდინარე დავინდობ და ვიტყვი ვიქნები ესეთ ილმობიერი და ვეცდები ყველანაირად რომ ასე ცუდი არ ვისაუბრა, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ეს ერთგვარი შემითავი შეურაცხყოფაც იქნება. მე შესაბამისად მოკლედ რა ვთქვა, ვქონდა რაღაცა უარყოფითი თვისებები, რაც ძალიან რთული ტიპი იყო, პიროვნება იყო და მიუხედავად ამისა იყო სიყვარული, გრძნობა, ყველაფერი ეს რაღაც ამ წელს გამავლობაში ძალიან კარგად ლამაზობთ, მაგრამ საერთო ჯამში მარტო მატერიალური მხარე არ არის ჩემთვის ბედნიერება, თუმცა ეგეც აუცილებლად საჭიროა ქალისთვის, რომ იყოს მოვლილი, გამოიყურებოდეს კარგად და ზოგადად ცხოვრებაში მატერიალური მხარე ძალიან ბევრ რამეს წყვეტს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მივხვდი რომ ჩემთვის არ იყო მარტო ეს მატერიალური მხარე, როგორც ქალს, როგორც ცეცხლოვან მხურვალე, ჩემნერი გიჟი გადარეულს, ალბათ ჩემნერი გიჟი და გადარეული ადამიანი ჭირდება, ну რაღაცა დოზით. მაგრამ ბევრი რო არ ვისაუბრო წარსულზე, დიდათ არც არასოდეს არ მიყვარდა საუბარი და მე თვითონ ეს ყველაფერი წარსულია, რომელიც საწყოს შევიდა ჩემი ცხოვრების ისტორიაში, დაიკეცა და იხურა და იწყება ჩემი მომავალი. მომავალი, რომელსაც ხედავ საკმაოდ ფერად, ლამას, ლახს, ხავერდოვანს და ძალიან ბედნიერს აი ხედავ. მოკლედ რო ვთქვათ, ამოვწურეთ ერთმანეთი 3 წელს განმავლობაში. აი ესე მარტივად ამოვწურეთ ერთმანეთი. ბედნიერებას უსურვებ მას, თვითონაც ესე მისურვა და რავი, კარგად. ყველაზე მნიშვნელოვანი როგორ ფიქრობ, რა არის ქალისთვის? ცხელა, სიყვარულზე ამდენს რომ ალაპარაკებ. ქალისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? ხო სწორად გავიგეკითხა? კი ბატონო. ქალისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ყურადღება, სითბო, ერთგულება, რაც ძალიან ჭირს, მეტყოდეს ქართველი მამაკაცებისგან და ქალებს მაინც შეიძლება ამ ერთგულების ლამაზად შეფუთულის, თუმცა მენამდვილად არ ინჯერა. და რა ვიცი, ალბათ ინტიმი საწოლი მოწესრიგებული უნდა იყოს. და ფინანსური მდგომარეობაც არა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხო? დროს თამაშობს კი. კესარია, რამდენად ხშირად ტირი და დასრულებული სიყვარულის მერე იყო თვალცრემლიანი ღამეები? ტირი ხოლმე ჩემი მეგობარი მატირებს ძალიან ხშირად. თათია ჭიჭინაძე მოვიკითხავ, იმიტომ რომ უყვარს ძალიან ესე ტრაგედიული ფილმების ყურება და ძალიან შემაყვარა და ეს ერთად ვზივართ, უყურებთ ხოლმე და საათობით ვტირიო ხოლმე და მე ხვდები რომ თვალები აღარ მაქვს პრასტე იმდენზე მატირებს ხოლმე რაღაც საწპოულად პრასტე ამ საოცარ ფილმებს არ ვიცი, მაგრამ აი ფილმებზე ხშირად მატირებს ეს ჩემი თაია მეგობარი, რომელიც სიგიშენ და მიყვარს და მოვიკითხავ. კესარია, ჩვენი გადაცემის ფორმატი ითვალისწინებს, რომ ჩვენს მაყურებელს ვაძლევთ საშუალებას ცნობილ ადამიანს დაუსვან შეკითხვები, მსათხარო დავსვათ რამდენიმე კითხვა.
Ich habe mich sehr gut gefühlt.